მშვიდობის საქმის კურსი დღის შემოჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება ანაკლიის სპორტის პროექტს კომერციული რისკები ახლავს სიმართლეს თვალებში უნდა ჩავხედოთ სამხერაულის ექსპერტიზის ბიუროს ექსკლუზივი უნდა დასრულდეს. RMG-ს ჰქონდა დარღვევები, მაგრამ ისინი ძალიან კარგად ასრულებენ თავის ვალდებულებებს, შემოვლით რკინიგზის საკითხს უნდა დაუბრუნდეთ 200 მილიონის ჩამოწერა. არ არის მარტივი საქმე, ესა იმ განცხადებების ნაწილი, რომელიც დღეს პარლამენტში ყოფილმა ეკონომიკის მინისტრმა გააკეთა. შეიძლება ითქვას, რომ დღეს გიორგი ქობულიას საკმაოდ ხმამაღალი და კრიტიკული განცხადებები მოვისმინეთ. სალომე მეცხვარიშვილი გვერდება ეთერში თემას სასაუბროთ. სალომე, საღამომშვიდობის. შენ სულ დაგჭირ შტაბშტილება, რომ გიორგი ქობულია დღეს განსაკუთრებით კრიტიკული, კონკრეტული და გულახდილი იყო. ნამდვილად ბექა ეს შთაბეჭდილება ნებისმიერ ადამიანს დარჩებოდა, ვისაც შეუძლია რომ შეადაროს მინისტრობამდე არსებული გამოსვლები გიორგი ქობულიასი და უკვე მინისტრობის შემდეგ. თუმცა მოდი დავიწყებ თავიდან და დავიწყებ იმით, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი იყო მედიის ინტერესი ამ საკითხის მიმართ, არც ერთი ოფიციალური წყაროს მეშვეობით არ ხდებოდა შეხვედრის პირდაპირ ეთერში ტრანსლირება და ჩვენ მაყურებელს შეეძლო მხოლოდ სოციალური მედიის მეშვეობით ედევნებინა თვალყური იმასთან დაკავშირებით თუ რა შეკითხვებს უსვამდნენ გიორგი ქობულიას ყოფილ ეკონომიკის მინისტრს დეპუტატები და ასევე თვითონ რა ხედვები ჰქონდა გიორგი ქობულიას და მისი 8 თვის ანგარიშის შესახებ რა აქცენტები გააკეთა. ვიტყვი იმას, რომ ეს შეხვედრა თავად იყო 5 დეპუტატის მიერ ორგანიზებული და მათ შორის იყო ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი, ასე ვთქვათ, ლევან კობერიძე და იმასაც გეტყვით, რომ ცოტა კურიოზული სიტუაციებიც კი იყო, იმიტომ რომ იმდენად არ იყვნენ, ვთქვათ, მომზადებული და იმდენად არ იყო ამაში ჩართული მაგალითად ალბათ პარლამენტის პრესამსახური, რომ ლევან კობერიძე ჟურნალისტებს თხოვდა დახმარებას, რომ სად შეიძლებოდა დამდგარიყავით უფრო უკეთესად რომ გადაგვეღო და სად უნდა ყოფილიყო თავად გიორგი ქობულიას და კარგად დაორგანიზეთ როგორც ჩანს მე მგონი ნორმალურად ყოველ შემთხვევაში ჩვენ როდესაც გიორგი ქობულია მოვიდა ის ჩვეულებრივად მთავარი შესასვლელიდან შევიდა და არა ვთქვათ სამთავრობო შესასვლელიდან რასაც იყენებენ ხოლმე ზოგადად მინისტრები, ნუ ამაში პრინციპში გასაკვირი არც არაფერია, იქიდან გამომდინარე რომ ის აღარ არის მინისტრი. თუმცა მის მიმართ ინტერესი ნაკლები იყო ნამდვილად თავად უმრავლესობის წევრების მხრიდან, იმიტომ რომ მხოლოდ რამდენიმე წევრი ესწრებოდა უმრავლესობის ამ შეხვედრას. როდესაც გიორგი ქობულია მოვიდა, ეს იყო დაახლოებით პირველი საათისთვის, როდესაც შეხვედრა იყო დაგეგმილი, ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით ისაუბრებდა თუ არა ის თავისი გათავისუფლების მიზეზებზე. თუმცა მან თავიდან თქვა, რომ აქ არ იქნება ამ ტრიბუნას ის არ გამოიყენებდა პოლიტიკური სპეკულაციებისთვის, თუმცა შემდგომში თქვა, რომ მისი თანამდებობიდან გადაყენების გადაწყვეტილებაში ჩართული იყო ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პრინციპში კონკრეტულად რა თქვა მის გათავისუფლებაზე გიორგი ქობულია. მე თანამდებობა ჩემინებით არ დამიტოვებია, მე ვიყავი გადაყენებული. მე მგონია, რომ ამაში არაფერი არ არის გასაკვირი, რომ ეს გადაწყვეტილება რა თქმა უნდა მართული პარტიის ლიდერთან კონსულტაციის შედეგად იყო მიღებული. ეს იყო მთელი რიგი მიზეზები, სადაც მე არ უჭერდი მხარს მთელ რიგ გადაწყვეტილებებს. ბექა, როგორც შენ აღნიშნეთ დასაწყისში, გიორგი ქობულია დღეს განსაკუთრებით მწვავე იყო, მან ძალიან მწვავედ გააკრიტიკა სახელმწიფო კომპანიები და უწოდა ნეპოტიზმის ბუდეთს კი, სადაც ვთქვათ მიკერძოებული გარიგებებიც კი იდება და მან აღნიშნა, რომ აუცილებელია ამ კომპანიების გასხვისება მოხდეს, დაჩქარდეს მათი პრივატიზაცია, წინააღმდეგ შემთხვევაში აქ არსებული სიტუაცია არ შეიცვლება და გადაწყვეტილებებიც მათ შორის მიიღება ძალიან ნელ რეჟიმში. ეს არის ერთ-ერთი შემოყოლებელი ეს ვთქვათ ფაქტორი ეკონომიკის განვითარების, ანუ ამაზეც ნაწილობრივ კეთდებოდა აქცენტი, რომ ამის გამოსწორება არის უმნიშვნელოვანესი სხვა თემებთან ერთად, რომელზეც ქობულიამ ასევე აქცენტები გააკეთა, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი პირველი საკითხი, რომელმაც კი, სახელმწიფო კომპანიების პრივატიზებაზე ის თავისი მინისტრობის პერიოდში საუბრობდა, არც ეს არ უნდა დავივიწყოთ, თუმცა ამ შემთხვევაში აქცენტები უფრო მკვეთრი იყო და შეგვიძლია ვნახოთ რა განაცხადა ამაზე გიორგი ქობულია. სახელმწიფო კომპანიები რამდენადაც ეს ცუდად არ უნდა ჟღერდეს და მე მგონი ეს არავის არ არის დიდი გასაკვირი, რომ სახელმწიფო კომპანიები დღესაც წარმოადგენენ ჩვენი ეკონომიკის დიდ ნაწილს და სამწუხაროდ წარმოადგენენ არაეფექტურობის, მიკერძოებული გარიგებების და ნეპოტიზმის ბუდეს. და კორპორატიზაციის და სახელმწიფო კომპანიების ნაწილობრივი მაინც პრივატიზაციის გარეშე, რომ სტრატეგიული ინტერესები უნდა დავიტოვოთ, მაგრამ ნაწილ პრივატიზაციის გარეშე ჩვენ ამ პრობლემას ვერ გადავწყვიტავთ.
ბექა, საინტერესო იყო ისიც, რომ თავარ დამაბრკოლებელ ფაქტორებზე საუბრისას გიორგი ქობულიამ გამოყო არაკვალიფიციური მუშახელი. როგორც რეგიონებში, ასევე ცენტრალურ ხელისუფლებაში და მან აღნიშნა, რომ სამწუხაროდ დღეს სახელმწიფო უწყებებში იღებენ გადაწყვეტილებებს არა გარკვეული ანალიზის შედეგად, არამედ ემოციური განწყობებიდან გამომდინარე, რაც მისი შეფასებით ძალიან ცუდია და ეს ინვესტორებსაც აფეხებს გარკვეული მიმართულებით და აუცილებლად უნდა შევეხო რეგიონებში არსებულ პრობლემატურ თემებსაც, იმიტომ რომ გიორგი ქობულიამ დღეს მკვეთრად გაუსვა ხაზი, რომ არის პრობლემები მაგალითად მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით, როდესაც თვეობით უწევს ინვესტორს ლოდინი იმისთვის, რომ უბრალოდ მიიღოს პასუხი, გასხვისდება თუ არა ეს მიწა და აქვს თუ არა ამ მიწის შეძენის უფლება მაგალითად. კონკრეტულად ეს თქვათ რიცხვებიც იყო, ხო, დასახელები 500 სახელმწიფო მოხელე უნდა იყოს კვალიფიციური, რომელიც ამ პროცესში ჩაერთვება და ეს თქვათ გამოასწორებს და დაალაგებს სიტუაციას. კაფიოდ გაუსვა ამას ხაზი, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე საუბარი იყო, რომ ეფექტურობაზე ამა თუ იმ სახელმწიფო კომპანიებს, მაგალითად საპარტნიორო ფონდიც იყო, ხო, მოყვანილი იქ და რამდენიმე ასე თქვათ ექსპერტიზის ბიურო მათ შორის. კი ბატონო, საპარტნიორო ფონდთან დაკავშირებით საკმაოდ სურპრიზი აღმოჩნდა ესეც ჩვენთვის, იმიტომ რომ აქამდე არც ერთ ეკონომიკის მინისტრს არ გაუკრიტიკებია საპარტნიორო ფონდი, მიუხედავად იმისა, რომ არსებობენ გარკვეული წრეები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს არ არის თქვათ ისეთი ქმედითი ორგანო, როგორიც შეიძლება იყოს და რა თანხებიც ამ მიმართულებით იხარჯება. თუმცა ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა გიორგი ქობულიამ დღეს დეტალებში ჩასვლა არის სურა და თქვა, რომ უბრალოდ საპარტნიორო ფონდი მისთვის ცოტა გაურკვეველია რა მიმართულებით მუშაობს და როგორი შედეგიანი არის ის. ასევე კიდევ ერთი სახელმწიფო სიპი იყო მოექცა მისი კრიტიკის ობიექტში, ასე ვთქვათ, და გიორგი ქობულიამ თქვა, რომ უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს ექსკლუზივი, ეს მისი სიტყვებია და ეს გამომდინარე იქიდან თქვა ეს ქობულიამ, რომ მისი შეფასებით ამ ბიუროს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ხშირად არის განხილვის და მსჯელობის საგანი, შეგვიძლია მოვისმინოთ კონკრეტულად ამ მიმართულებით რა იყო ქობულიას აქცენტები. საპარტნიორო ფონდთან მინდა თქვა, რომ გაკეთებულია პირველი სტრატეგიული ანალიზი და შემუშავდა მოკლევადიანი სამოქმედო გეგმა და წლის განახლებული ბიუჯეტი, მაგრამ სად არის ეს წლის განახლებული ბიუჯეტი ახლა და რა ხდება ამასთან დაკავშირებით, მაგას ვერ მოგახსენებთ. მე ვთვლი, რომ უნდა მოხდეს ქონების შეფასების სისტემის გადახედვა და სავარაუდოდ ეგრეთ წოდებული სამხარაულის ექსკლუზივი უნდა მოიხსნას და დამატებითი კომერციული შეფასებების აკრედიტაცია უნდა მოხდეს. დღესდღეობით მხოლოდ ერთი რაღაცა ორგანიზაცია აკეთებს შეფასებას და ძალიან ხშირად გაურკვეველია რის საფუძველზე და რანაც ხდება შეფასება და ყოველთვის ხდება ძალიან დიდი კამათის და გაუგებრობის საგანი. დამაბრკოლებელ და გაჭიანურებულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, როდესაც საუბრობდა დღეს გიორგი ქობულია, მან გამოყო ძალიან სტრატეგიული ობიექტი, ეს იყო მარაბდა კარწახის რკინიგზა, რომელიც ტურისტების გადაზიდვის მიმართულებით მისი შეფასებით არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა გიორგი ქობულიამ თქვა, რომ სამწუხაროდ ამ პროექტის დასრულება არ ხერხდება. და რატომ ამაზე პასუხი მასაც კი არ ქონდა, როგორც ჩანს ეკონომიკის ministrობის პერიოდშიც აწუხებდა მას ეს თემა. გეგმაც მან თქვა, რომ ასევე გეგმა არ აქვს რკინიგზას ანუ განვითარების და ესეც რეალურად არის პრობლემა. ის აღნიშნა, რომ мотиваცია რკინიგზის ხელმძღვანელობას აქვს, რომ განავითაროს, მაგრამ გეგმის არარსებობა არის შემოფერხებელი, მათ შორის, ვთქვათ, იგივე მარაბდა კარწახის მიმართულებით და აუცილებლად უნდა ვთქვა, კიდევ შემოვლითი რკინიგზის თემაც იყო დღეს ნახსენები და გიორგი ქობულიამ თქვა, რომ აუცილებელია ამ პროექტზე საბოლოოდ იყოს გადაწყვეტილება მიღებული, იმიტომ რომ ეს არის 200 მილიონიანი პროექტი და მისი ჩამოწერა ასეთი მარტივი საქმე არ არის. ფილარმონიის საკითხზე იყო დღეს საუბარი, გიორგი ქობულიამ თქვა, რომ იყო გეგმა, რომ ეს ფილარმონია მოკლედ გადასულიყო სახელმწიფოს მართვაში, იქიდან გამომდინარე, რომ მსგავსი ტიპის პრაქტიკა აჩვენებს, რომ მსგავსი ტიპის ობიექტებს უკეთესად მართავს არა კერძო სექტორი, არამედ სახელმწიფო არ ვიცი. იმიტომ რომ მოგება ასე ვთქვათ, ახსნა იყო ის, რომ რამდენი ბილეთი უნდა გაყიდოს ვთქვათ ამ კერძო კომპანიამ, რომ შეავსოს და ასე ვთქვათ მოგებაზე იმუშაოს, ამ ნაგები ვთქვათ დიდ საკონცერტო დარბაზს არ აქვს, იმიტომ რომ მიმსჯელობა არ, პატარა ბაზარია, ამაზე ალბათ აკეთებდა აქცენტს გიორგი ქობულიაც, რომელიც გულისხმობდა, რომ უნდა სახელმწიფოს მმართველობაში გადავიდეს ფილარმონია. დიახ, და აუცილებლად უნდა ვახსენოთ ანაკლის სპორტის პროექტიც, იმიტომ რომ პრინციპში მოსაოდნელიც იყო ამ საკითხის გარეშე არ ჩაივიდა დღეს პარლამენტში
პარლამენტის ხდომა და სხვათა შორის ძალიან საინტერესო აქცენტი გააკეთა დღეს გიორგი ქოფულიამ ყოფილმა ეკონომიკის მინისტრმა და მან თქვა რომ შესაძლებელი პოლიტიკური პრობლემების გარდა სერიოზული კომერციული პრობლემები აქვს ანაკლიის პორტს. დეტალებში ამ მიმართულებითაც არ ჩასულა, თუმცა შეგვიძლია ვნახოთ კონკრეტულად რა თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. ანაკლიის პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ პროექტს ესე ვთქვათ პოლიტიკური რაღაცა შესაძლებელი პოლიტიკური პრობლემის გარდა აგრეთვე აქვს სერიოზული კომერციული პრობლემები, რაც მე არაერთხელ მithქვია და ალბათ ჩვენ ამაზე არ უნდა დავხუჭოთ თვალი და ყველაფერს ნუ გადავიყვანთ პოლიტიკურ ჭრილში, იმიტომ რომ აქ არის მძიმე კომერციული პრობლემებიც. ბექა, უფრო ბოლოსკენ რო წავიდეთ და შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხიც არ უნდა დაგვავიწყდეს ერთი. გიორგი ქოფულიამ დღეს ისაუბრა საქართველოში არსებულ გაზისა და ნავთობის რესურსებზე და მან აღნიშნა, რომ ეს მიმართულება არ არის კარგად შესწავლილი და საერთაშორისო გიგანტი კომპანიები მუშაობენ იმისთვის, რომ დადონ კონკრეტული ანალიზი, რა რესურსები გააჩნია საქართველოს, ვთქვათ, აი ამ მიმართულებით და გიორგი ქოფულიამ ასევე ენერგეტიკული მიმართულებით ისიც თქვა, რომ არაფერი არ მოხდება თუ ელექტროსადგურები ნაწილობრივ პრივატიზებული იქნება და პრინციპში ამ მიმართულებით პრივატიზაციის დაჩქარების მომხრეც არის და კიდევ ერთი საკითხი, როდესაც მას დაუსვეს შეკითხვა თუ სადაპირებს თქვათ ის გაგრძელებას თავისი კარიერის, მას ესე დადასტურებული პასუხი არ უთქვამს, თუმცა ვიცით ის, რომ ის საქართველოში დარჩენას აპირებს ყოველ შემთხვევაში დაფულის განმავლობაში და მას აქვს გარკვეული შემოთავაზებები. ხო, მან Forbes კურსიანს განაცხადა, რომ ორი თვე დაახლოებით აპირებს რომ დაისვენოს და შემდეგ ალბათ მიიღებს გადაწყვეტილებას. მათ შორის სხვათა შორის დღეს რომან კაკულიას ესაუბრა BMG და რომან კაკულიამ ასე ვთქვა, რომ მას დიდი სურვილი აქვს, რომ ეკონომიკის განვითარების სტრატეგიის დოკუმენტის მომზადებაში იყოს გიორგი ქოფულია ჩართული. ალბათ შესაბამის კომუნიკაცია ექნება ქოფულიასთან და ნახოთ რა პასუხი ექნება უკვე ყოფილი ეკონომიკის მინისტრისგან. მადლობა სალომეს, გიორგი ქოფულიას ნაწილი ამოწურა სალომეს ხარიშვილმა, ჩემი მცირე დახმარებით. ახლა უკვე მოქმედ მინისტრთან ინტერვიუს ნაწილს შემოგთავაზებთ, სადაც ნათია თურნავა ენერგეტიკული პროექტების მნიშვნელობაზე და მეტი ტემპის აუცილებლობაზე საუბრობს. ნახოთ ინტერვიუ. ეხლა, როდესაც ჩვენ უფრო მოქნილ, უფრო ევროპულ სტანდარტებზე გადავდივართ, ამ თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, ნაკლებად იქნება უკვე წარმოდგენილი ეს გარანტირებული შესყიდვის კონტრაქტები. საინტერესო რომ წამოვიდა ძალიან დიდი ტალღა და 30-მდე უკვე ახალი მემორანდუმი გაფორმდა მცირე და საშუალო ჰესების ამშენებელ სურველ ინვესტორებთან, რომელიც არ ითხოვს საერთოდ არანაირ მხარდაჭერას სახელმწიფოსგან, უბრალოდ ითხოვს რეფორმირებულ ღია ენერგეტიკულ ბაზარს და ჩვენ 1 მაისიდან დავიწყეთ ეს რეფორმა, გავხსენით ენერგეტიკული ბაზარი და მსხვილი მომხმარებლები გავიყვანეთ ბაზარზე და ინვესტორები ენდობიან ამ ტენდენციას და ყოველგვარი მხარდაჭერის, დამატებითი მხარდაჭერის გარეშე, დამატებითი გარანტიების გარეშე ითხოვენ პროექტების აშენებას. მაგრამ დამეთანხმებით ინვესტორები ასევე ხედავენ იმას, რომ როდესაც თუნდაც მცირე ჰესი შენდება, ხან ტექნიკას უწვავენ ინვესტორს, ხან თოფს ესვრიან. რას აპირებს აქ ნათია თურნავა, მით უმეტეს თქვენი გამოცდილება ვიცით ენერგეტიკაში, რა უნდა გააკეთოს მთავრობამ, რამდენად საკმარისად მუშაობს ამ მიმართულებით, რომ ის განწყობები, რაც დღეს არის საქართველოში, ფაქტობრივად ნებისმიერი ჰესის მიმართ შეიცვალოს? თქვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ ზოგადად. რა თქმა უნდა, ჩვენ უყურებთ იმას, რომ ტემპის მომატებასთან ერთად და მე გითხარით, რომ ესე იგი ბევრი ჰიდროსადგური ზოგი დაგეგმილია, ზოგი უკვე დაიწყო მათი განვითარება და გაცემულია მემორანდუმები, ტემპი მატულობს, მაგრამ მატულობს წინააღმდეგობაც. ერთის მხრივ ეს ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე გვაყენებს. ჩვენი მოხმარება წლიდან წლამდე იზრდება, ეს არის ერთი პირველი გამოწვევა. ჩვენ ვნერგავთ ენერგოეფექტურობის ახალ მიდგომებს, რაც არის ჩვენი ევროპული რეფორმის და ვალდებულება, რაც ჩვენ გვაქვს ნაკისრი ამის ნაწილი, მაგრამ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ვისწავლით, როგორ ვმართოთ საკუთარი მოხმარება, მაინც გამოწვევად გრჩება მაღალი ეკონომიკური ტემპის კვალდაკვალ მოხმარების ზრდა. პროექტები ყოფნდება. ყოფნდება იმის გამო, რომ ჩვენ გავხდით უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ყურადღებიანები, უფრო მეტად ყურადღებიანები, უფრო მეტად ცივილიზებულები, უფრო მეტად ევროპული სტანდარტების გამტარებლები ადამიანის უფლებების მიმართ.
ეკოლოგიური სტანდარტების მიმართ, უსაფრთხოების ნორმების მიმართაც. ჩვენ ვერ დავიწყებთ პროექტს და ვერ მივცემთ უფლებას ინვესტორს, რომ დაიწყოს რომელიმე პროექტი კვლევის გარეშე, სერიოზული გარემოზე ზემოქმედების შეფასების გარეშე, ადგილობრივ მოსახლეობასთან კომუნიკაციის გარეშე. არის თუ არა ეს მარტივი? ჩვენ ხედავთ, რომ ეს არ არის მარტივი. ჩვენ ხედავთ, რომ ეს პროცესი საჭიროებს დროს, დამატებით დანახარჯებს და უფრო უკეთეს კომუნიკაციას, უკეთესი კომუნიკაციის აწყობას. აქ ვუყოთ ტემპს. ვის რა როლი აქვს? შეეხება კომუნიკაციას. აქ გვაქვს ასევე ძალიან დიდი გამოწვევა იმ თვალსაზრისით, რომ მოსახლეობას ხშირად არ აქვს ელემენტარული ცოდნა თუ რა სიკეთე მოაქვს მისი რეგიონისთვის, მისი დასახლებული პუნქტისთვის ამა თუ იმ მცირე ჰესს. ზოგჯერ, როდესაც არ არის ცოდნა, მის ადგილს იკავებს დეზინფორმაცია. ეს დეზინფორმაცია ზოგჯერ შეუგნებლად ვრცელდება და ზოგჯერ არ გამოვრიცხავ, რომ რაღაც შეგნებული мотиваციაც იყოს ამის უკან. სხვადასხვა ჯგუფი შეიძლება სარგებლობდეს იმითი, რომ არ არის კომუნიკაცია. ეს არის ჩემი ეჭვი დაფუძნებული რაღაცა პრაქტიკულ გამოცდილებაზე, რომ შეიძლება ვიღაცა უბრალოდ უცოდინარობით ავრცელებს არასწორ ინფორმაციებს, ვიღაცა შეიძლება კონდეს არც თუ ისეთი ქვეყნის სასიკეთო განზრახვა, იმიტომ რომ ჩვენი ენერგეტიკის განვითარება ეს არის ჩვენი ენერგეტიკული უსაფრთხოება, ჩვენი ენერგეტიკული უსაფრთხოება ეს არის ჩვენი სუვერენული ინტერესი და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება. და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ აწყობს ერთადერთი მტერს და ვიცით ვინც არის. რა თქმა უნდა, ენერგეტიკის გაძლიერება არ აწყობს მტერს. მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან ნათელი ხედვა თუ როგორ დავძლიოთ ეს წინააღმდეგობა. პირველი, როგორც გითხარით, რეფორმა. ქარი და მზე ასევე ძალიან საინტერესო პროექტები გვაქვს და ძალიან მალე დავიწყებთ. 270 მეგავატი 5 პროექტი ქარის სადგურები გვაქვს გამზადებული. არსებული გორის ქარის სადგურის პრივატიზებას ვამზადებთ, დაახლოებით 1 თვეში თვენახევარში მზად ვიქნებით ამისთვის, მაგრამ ჩვენი ქვეყნის მთავარი სიმდიდრე არის წყალი, ჰიდრორესურსი და ის მაინც დომინირებადი დარჩება. აქედან პრობლემებით სწორედ ესეთი. ხო, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო წყობრ კომუნიკაციის სისტემას შევთავაზებთ მოსახლეობასაც და ინვესტორსაც. კერძოდ დავნერგავთ შეთანხმებების პრაქტიკას. ეს პრაქტიკა მუშაობს კონკრეტულ პროექტებში, სადღაც უკეთ მუშაობს, სადღაც ნაკლებად, მაგრამ ვიმუშავებთ, რომ ეს გამოსწორდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა მხარემ იგრძნოს პასუხისგებლობა. ინვესტორმა უნდა იგრძნოს პასუხისგებლობა, იმიტომ რომ შედის იმ რეგიონში, იქ უნდა იმუშაოს, იქაური მოსახლეობა უნდა დაასაქმოს და ამიტომ პროექტის განხილვასთან ერთად შესთავაზოს სოციალური პროექტების პაკეტი. რას გააკეთებს? დაასაქმებს რამდენ ადამიანს, გადაამზადებს რამდენ ადამიანს, შექმნის ადგილობრივ ინფრასტრუქტურას, გაუმჯობესებს ელექტრომომარაგებას, მაგალითად, რასაც ხშირად აკეთებენ გზები, ხიდები, ასევე ძალიან კარგი პრაქტიკა ინერგება სათემო განვითარების ფონდების თვალსაზრისით, რომელსაც ადგილობრივი მოსახლეობა მართავს. მეორე მხარე, უნდა იყოს ადგილობრივი თვითმმართველობა, ადგილობრივი მუნიციპალიტეტები, უნდა იყოს ადგილობრივი სათემო კავშირები. აი, აქ უნდა იკვეთებოდეს პრიორიტეტი. ვერც ერთი ინვესტორი ვერ შესთავაზებს ადგილობრივ მოსახლეობას რაღაცა კონკრეტიკას, თუ არ იცის თუ რა საჭიროებები არის აქ. ამიტომ ერთი მხარე უნდა იყოს მუნიციპალიტეტი. მესამე მხარე, რა თქმა უნდა, ხელისუფლება და მათ შორის პირველ რიგში ეკონომიკის სამინისტრო, ჩვენ ვართ პასუხისმგებლები ენერგეტიკულ პოლიტიკაზე. ჩვენ უნდა ვიყოთ გარანტორები, რომ ეს შეთანხმება ერთმანეთში რაც დაიდება შესრულდეს. მეორე მხრივ, მოსახლეობა ასევე აიღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას, რომ ეს შეთანხმების, მოლაპარაკების და კომუნიკაციის პროცესი არ შეიძლება რომ დაუსრულებლად გაგრძელდეს. არ უნდა გადაიზარდოს ვაჭრობაში. არ უნდა გადაიზარდოს ინვესტორის შანტაჟი. გაგრძელდა. როგორ ფიქრობთ, ესე დროს რამდენად უნდა იყოს თუნდაც ხისტი ხანდახან ხელისუფლება, იმიტომ რომ ენერგეტიკა არ არის რაღაც ჩვეულებრივი ბიზნეს პროექტი და მარტო ინვესტორის ინტერესები არ არის, თქვენც ახსენეთ, ქვეყნის ენერგეტიკული უსაფრთხოება და ასე შემდეგ. აქ იქნება ტემპი? ჩვენ ვფიქრობთ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთვის საციცოცხლოდ აუცილებელია ენერგეტიკის წინ წაწევა. ჩვენი 4700 დადგმული სიმძლავრე მეგავატიდან ძირითადი ნაწილი არის გასული საუკუნის 70-იან წლებში და უფრო ადრე გაშვებული. ჩვენ ამას თუ არ განვაახლებთ, ჩვენ დავრჩებით აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, დაუცველები ამ გამოწვევის წინაშე და ჩვენ ამას არ დაუშვებთ, რასაკვირველია. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველგან ვეცდებით მაქსიმალურ კონსენსუსს მივახციოთ, მაგრამ ვადების მიმართ ვიქნებით, რა თქმა უნდა, ძალიან მომთხოვნი. არ შეიძლება დაუსრულებლად გაგრძელდეს მით უფრო მცირე ობიექტზე კომუნიკაცია. ყოველთვის უნდა
პროდუქტით დასრულდეს ეს. მაგრამ ისევ ჩვენ ხელთ არის რომ დავანახოთ მოსახლეობას, რომ ამითი ხელისუფლება კონკრეტულ ინვესტორს კი არ იცავს, თუმცა არც ამაში ვხედავ მე რაიმეს ცუდს, რომ დავიცვათ ინვესტორები, უნდა დავიცვათ იქ, სადაც დასაცველები არიან. მაგრამ პირველ რიგში ვიცავთ იმ კონკრეტული მოსახლეობის ინტერესებს. PMG-ის ინფორმაციით საქართველოს პარლამენტის ბიუჯეტს ქუთაისის პარლამენტის დროებით უფუნქციო შენობის შენახვა ჯამში 322,109 ლარი დაუჯდა. პარლამენტის მიერ მოპოვებული ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით 3 თვის განმავლობაში პარლამენტის ელექტროენერგიის გადასახადი 151,574 ლარი იყო, წყლის 64,959 ლარი, ბუნებრივი აირის 85,586 ლარი. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ 2018 წლის დეკემბრისთვის ელექტროენერგიის წყლის და ბუნებრივი აირის ხარჯი გადახდილი 2019 წლის იანვრისთვის შესაბამისად შედის ამ ხარჯებში. საქართველოს პარლამენტი ქუთაისის შენობის შენახვა ბიუჯეტს 2018 წელს დაუჯდა 1,260,000 ლარზე მეტი, 2017 წელს 1,91,000 ლარზე მეტი, 2016 წელს კი 688,000 ლარზე ოდნავ მეტი. სვანეთში ნენსკრა-ჰესის პროექტის ფარგლებში 2020 წელს 2 გვირაბის გაყვანა იგეგმება, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიის TBM-ის საშუალებით მოხდება. როგორია პროცესი, რომლის მოსამზადებელი სამუშაოები მესტიის მუნიციპალიტეტში უკვე მიმდინარეობს და მისი უპირატესობები ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ნახავთ. ეს მსოფლიოში ერთ-ერთი უახლესი ტექნოლოგიით დამზადებული Double Shield TBM-ია, რომლის სიგრძეც 240 მეტრია. გვირაბის გათხრის ეს ტექნოლოგია მსოფლიოში დაახლოებით 1 საუკუნეა უკვე გამოიყენება, თუმცა საქართველოში მას მხოლოდ რამდენიმე წელია იცნობენ. სწორედ გერმანული კომპანიის ჰერენკნეხტის მიერ დამზადებული TBM-ით მოხდება ნენსკრა-ჰესის 2 გვირაბის გათხრა, რომელთაგან ერთი ნაკრას წყალსაცავს ნენსკრასთან დააკავშირებს, მეორე კი ძირითად წყალსაცავს ჰესის შენობასთან. მოწყობილობა უკვე ფოთშია დაბინავებული და მისი გამოყენება 2020 წლისთვის იგეგმება. ერთ-ერთი გვირაბი, რომელიც მდინარე ნაკრას დააკავშირებს მდინარე ნენსკრასთან, ზუსტად იქნება აშენებული ამ ტექნოლოგიის მეშვეობით. გარდა ამისა, იქნება მეორე გვირაბი, რომელიც რეზერვუარს უშუალოდ ჰესის შენობასთან და ტურბინებთან დააკავშირებს, რათა მოხდეს ელექტროენერგიის გენერაცია და ეს მეორე გვირაბისთვის უკვე ეს ადგილზეა ესეც ჩამოტანილია მეორე გვირაბის მშენებელი მანქანა, ეგრეთ წოდებული TBM-ი, გაცილებით მეტ საიმედოობას გვაძლევს უშუალოდ მშენებლობის პროცესში. უფრო სწრაფია ბურღვა აფეთქების მეთოდთან შედარებით. ამავდროულად, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მინიმალური ზეგავლენა აქვს გარემოზე. და ადამიანებიც უფრო დაცულები არიან. TBM-ის გამოყენება ბურღვა აფეთქების მეთოდზე ბევრად უსაფრთხო და კომფორტული, თუმცა ძვირადღირებულია. ნენსკრა-ჰესის ტექნიკური კონსულტანტი კომპანიის შტუკის წარმომადგენელი პიტერ ჯუვიტი სწორედ TBM-ის უპირატესობებზე გვიყვება. We have to look at where we are. And of course we're in Svaneti. მსგავსი ტექნოლოგია სვანეთის ლანდშაფტის გამო გჭირდება. გვირაბმა მთის შიგნით უნდა გაიაროს. ერთი მათგანი 15 კილომეტრის სიგრძის იქნება, მეორე კი 12 კილომეტრის, 4-5 მეტრის დიამეტრით. ჩვენ ცხადია შეგვეძლო ბურღვა აფეთქების მეთოდის გამოყენებაც, თუმცა ეს მოწყობილობა ბევრად უფრო სწრაფი და უსაფრთხოა. ეს ტექნოლოგია საუკუნეზე მეტია, რაც გამოიყენება. შტუკის კომპანია ამ საქმიანობას დაახლოებით 100 წელია ეწევა. ამ საქმეში დიდი გამოცდილება გვაქვს. გსურს რომ გვირაბმა აშენების შემდეგ სწორედ 1 საუკუნე გაძლოს. სტრუქტურა, რომლითაც მას ავაშენებთ, ამის საშუალებას თავისუფლად იძლევა. ნენსკრა-ჰესში გვირაბის გათხრისას 2 TBM-ს გამოიყენებენ. თითოეული სიგრძე 190 და 240 მეტრია. წონა კი რამდენიმე ასეულ ტონას აღემატება. ამიტომ მისი ტრანსპორტირება შესაბამის ინფრასტრუქტურას მოითხოვს. 2020 წლამდე ნენსკრა ჰიდროს მიერ მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლებში ჭუბერსა და ნაკრაში მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს, რაც ხიდებისა და გზების მშენებლობა რეაბილიტაციას, სამშენებლო ბანაკებისა და ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობას გულისხმობს. 100 ტონა კონკრეტულად ეს ნაწილი, ანუ შესაბამისად მოსამზადებელი ინფრასტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს მსგავსი ხიდი, რომელიც გაუძლებს მსგავსი წონის გზა, რომელიც უზრუნველყოფს ამ წონის ტვირთის ტრანსპორტირებას. ამჟამად მიმდინარეობს ზუსტად ეს მოსამზადებელი სამუშაოები, ინფრასტრუქტურის მოწყობა, ეს ყველაფერი მუშაობს ელექტროენერგიას. ადგილზე, სადაც იქნება დამონტაჟებული და სადაც ოპერირება იქნება ამ ტექნიკის, აუცილებელია მიყვანილი იქნას ელექტროენერგია, მოიხმარს ეს საკმაოდ ძლაურ ელექტროენერგიას, ამიტომ ასევე როგორც ინფრასტრუქტურის ნაწილი, ერთ-ერთი ნაწილი საჭიროა არსებული ელექტროქსელების რეაბილიტაცია და ამ წლის განმავლობაში კი ჩვენ უზრუნველყოფთ
ნენსკრასა და ნაკრას ხეობებში აშენებული ჰიდროელექტროსადგურის სიმძლავრე 280 მეგავატი იქნება და ის საქართველოს ყოველწლიურად 1200 გიგავატ-საათ ელექტროენერგიას მიაწვდის. Amazon-მა რობოტების გატესტვა დაიწყო, ეგრეთ წოდებული შესაფუთი მანქანები ადამიანზე 5-ჯერ სწრაფები არიან, მათ საათში 700 ამანათის დახარისხება და დამზადება შეუძლიათ. რა უჯდება Amazon-ს რობოტების შეზენა და ემუქრებათ თუ არა სამსახურიდან გათავისუფლება საფრთხე. ინტერნეტ სავაჭრო პლატფორმის ასობით თანამშრომელს ლოჯისტიკური ინოვაციის შესახებ მიშა ხაჭიძე მოგიყვებათ. ადამიანების შესაძლებლობაზე 5-ჯერ გაძლიერებული რიტმით მომუშავე რობოტები Amazon-ის საწყობებში უკვე გამოჩნდნენ. ეგრეთ წოდებული შესაფუთი მანქანები, რომლებიც საათში 700 ამანათს დაახარისხებს და შეფუთავს ინტერნეტ სავაჭრო პლატფორმის ამერიკული საწყობების გარდა, მანჩესტერში, ამსტერდამსა და ფრანკფურტშიც იტესტება. იმ შემთხვევაში, თუ მათი მუშაობა წარმატებული აღმოჩნდება, Amazon-ი 55 ოფისში 1300 ადამიანს რობოტით ჩაანაცვლებს. როგორც Amazon-ში განაცხადეს, ისინი ახალ ტექნოლოგიებს ცდიან იმისთვის, რომ მომსახურების დრო შემცირდეს და საქმე უფრო სწრაფად გაკეთდეს. კომპანიაში განმარტავენ, რომ ამას იმისთვის აკეთებენ, რომ მომხმარებელი უფრო კმაყოფილი იყოს. Amazon-ის ლოჯისტიკურ ინოვაციაზე იტალიურმა კომპანია CMC მიზრუნა. მათ მიერ შექმნილი ერთი რობოტის საფასური $1 მილიონი. თუმცა რობოტებში ჩადებულ ინვესტიციას Amazon-ი 2 წელიწადში ამოიღებს, რადგან ჭკვიან მანქანებს ადამიანებისგან განსხვავებით არც დასვენება სჭირდებათ და არც ანაზღაურებას ან საშობაო დანამატს მიიღებენ. ეგრეთ წოდებული შესაფუთი მანქანები შეუსვენებლად მუშაობენ. თუ რაიმე სახის ტექნიკური ხარვეზი დაფიქსირდება, ესეც მარტივად მოგვერდება. შესაბამისად, Amazon-ისთვის ისინი უფრო კარგი მუშახელი არიან, ვიდრე ადამიანები. წარმოიდგინეთ, გყავს თანამშრომლები, რომლებსაც არც ფულს უხდი და არც ჩვეულებაში უშვებ. რობოტები Amazon-ისთვის სიახლეს არ წარმოადგენს. აქამდე კომპანიამ 6 ბორბლიანი რობოტი გამოსცადა, რომელიც პროდუქციას მომხმარებლებთან სახლებში არიგებს. თუმცა გადავა თუ არა Amazon-ი მთლიანად დიგიტალურ მომსახურებაზე ეს ჯერჯერობით უცნობია. კომპანიაში ამ დრომდე ოფიციალური განცხადება არ გაუკეთებიათ. ტექნოკონცერნს მთლიანობაში მსოფლიოს მასშტაბით 650,000 ადამიანი ჰყავს დასაქმებული. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ხოლო შეხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.